აღდგომიდან მე-40 დღეს მე-6 კვირის 5 ჩაბათს მართლმადიდებელი ეკლესია მაცხოვრის ამაღლებას ზეიმობს. Როგორც წმინდა სახარება გვაუწყებს ბრწყინვალე აღდგომიდან 40 დღეს განმავლობაში ქრისტე თავის მოწაფეებს ეცხადებოდა და ღვთის სასუფევლის შესახებ მოუთხრობდა. იოანე ოქროპირის სიტყვით იგი მოწაფეებს ასწავლიდა სასუფევლის საიდუმლოებებს, რომელიც მაცხოვრის აღდგომამდე მათთვის გაუგებარი და მიუწვდომელი იყო. აღდგომიდან მე-40 დღეს კი გალილეიდან იერუსალიმში დაბრუნებული მოწაფეები ერთ სახლში შეიკრიბნენ. აქ მათ მაცხოვარი გამოეცხადათ, რომელმაც შეკრებილთ აღუთქვა, რომ მალე მოუვლენ და სული წმინდას და უბრძანა, არ გაშორებოდნენ იერუსალიმს. საუბრობდა რა მოწაფეებთან, ქრისტემ გამოიყვანა ისინი ბეთანიის მიმართულებით ელეონის მთაზე, შემდეგ ხელებით ცისკენ აღაპყრო და აკურთხა შეკრებილნი. კურთხევისას თანდათან დასცილდა მათ და ზეცად ამაღლება იწყო. მცირე ხანში კი ღრუბლებში გაუჩინარდა. გული არ უნდა იყოს განშორებული უფლისგან, ჩვენი გული უნდა იყოს თბილი ღვთის სიყვარულით აღსავსე და აი აქედან გამომდინარე მთელი არსები და გონებით მაშინ ვიქნებით ჩვენ უფალთან ახლოს. ჩვენი გულის კარი უნდა გქონდეს ყოველთვის ღია და უფალი უნდა ამაღლდებოდეს ჩვენ გულებში და ჩვენ წამაღლდებოდეთ და გავძლიერდებოდეთ. სწორი და ჭეშმარიტ სარწმუნოებასაზე და სწორი და რჯულიერი ცხოვრების წესიდან გამომდინარე. ღმერთმა მრავალს დაგასწროთ, გაგახაროთ, დღევანდელი დღის ძალა და მადლი შეგეწეოდეთ, გაძლიერებული თანდაბლობით, სიყვარულით, უფალმა მრავალი გაგიტანოთ დღევანდელი დღის მადლოსილება პარადე თქვენ და სრულიად საქართველოს ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს მიულოცოთ და ის მაგდა ყარალობა არ მოკლებოდეთ უკუნიტი უკუნის სანდე. რა ზეის არის ბრავოს. ყველას ფარავეს. ამაღლების ხელსაწყოლის მადლი რეზა. თავ ამაღლების ბრწყინვალე და სასაულს ბეხბედნიერი ყოფილიყო ჯამთელად იყავით მთელი ქალაქი მთელიერი. მრავალ ამაღლების დღესასწაულს და დავესწრო და სულ კარგად ყოფილიყავით.